პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი თეონა ქუბარდია პარტიას გახარია საქართველოსთვის შეუერთდა. ქუბარდია პარტიის თავმჯდომარემ გიორგი გახარიამ ოფისში გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე წარადგინა. გახარიამ თქვა, რომ მისი გუნდი საქართველოს პარლამენტში თეონა ქუბარდიასთან, როგორც დამოუკიდებელ დეპუტატთან, ეფექტურად თანამშრომლობდა. მისი თქმით, ამ ყველაფრის ლოგიკური გაგრძელება არის ის, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებში ისინი ერთობლივი ძალებით მიიღებენ მონაწილეობას. მე დაგაცნობოთ, რომ ქალბატონი თეონა ქუბარდია შემოერთდება წინა საარჩევნოდ ჩვენს გუნდს. Ჩვენ ის ძალიან გვიხარია, რადგან საყოველთაოდ ცნობილია მისი პროფესიონალიზმი, ის დიდი ხანია მუშაობს უსაფრთხოების სფეროში და ძალზედ რეპუტაციული და გამოცდილი პროფესიონალია, რომელსაც ასევე დიდ ხანს უმუშავია უშროების საბჭოში და საჯარო მოხელეები მას იცნობენ, როგორც პრინციპულ, გამოცდილ და კეთილსინდისიერ საჯარო მოხელეს. გარდა ამისა, თქმა უნდა, ჩვენ როგორც ფაქტი, თქვენ ციცით, რომ ჩვენი გუნდი საქართველოს პარლამენტში და თეონა გახსავთ დამოუკიდებელი დეპუტატი, ძალიან ეფექტურად თანამშრომლობდნენ, მათ აქვთ რამოდენიმე ინიციატივა ერთობლივად წარდგენილი და როგორც ამის ყველაფრის ლოგიკური გაგრძელება და შედეგი, 26 ოქტომბრის არჩევნებში ჩვენ ერთად მივიღებთ მონაწილეობას. თეონა ქუბარდია იმ მიზეზებზე ისაუბრა, რის გამოც ის გახარიას გუნდს შეუერთდა და თქვა, რომ პარტია გახარია საქართველოსთვის გარეშე ბიძინა ივანიშვილის დამარცხება და საქართველოს გამარჯვება შეუძლებელია. როგორც ქუბარდია ამბობს, 26 ოქტომბრის არჩევნები არის არჩევანი ბნელ წარსულსა და ნათელ მომავალს შორის. ბოლოს ვაგრძელებ გიორგი გახარიას გუნდიდან იმ საქართველოსთვის, რომელიც არის ევროპული, სადაც არის რეალური მშვიდობა, უსაფრთხოება და სადაც არის ევროპული ტიპის კეთილდღეობა. მე მინდა გითხრათ, რომ ის არჩევნები, რომელიც 26 ოქტომბერს იქნება, არის ნამდვილად რეფერენდუმი და არის არჩევანი ბნელ წარსულსა და ნათელ მომავალს შორის. შესაბამისად, მე მინდა გითხრათ ასევე ის ორი მიზეზი, რის გამოც მე დღეს ვარ ამ გუნდში. ერთი არის ის, რომ წარმოუდგენლად მიმაჩნია ივანიშვილის დამარცხება და საქართველოს გამარჯვება გიორგი გახარიას გუნდის აქტიური მონაწილეობის გარეშე და მეორე ეს არის ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ გვქონდა პარლამენტში ერთობლივი მუშაობის დროს საპარლამენტო გუნდთან ერთად.